ერევანში ნიკოლ ფაშინიანის გადადგომის მოთხოვნით საპროტესტო მიტინგი განახლდა. Საპროტესტო აქციებს სომხეთის პარლამენტის ოპოზიციონერი დეპუტატები უდგანან სათავეში. ისინი მთიანი ყარაბაღის სტატუსთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრის პოლიტიკას აკრიტიკებენ. რას პასუხობს თავად პრემიერი დემონსტრანტებს და როგორია შეფასებები ერევანში? Ამას მარიამ გიგანი გვეტყვის, რომელიც გვერდება სომხეთიდან. მარიამ, გისმენთ. ხატია, საპროტესტო მიტინგი, რომელიც ერევნის ცენტრში მდებარე საფრანგეთის მოედანზე დღეს დაახლოებით საღამოს 6:30-ზე დაიწყო. გაგრძელდა საპროტესტო მსვლელობით. ოპოზიციის ლიდერები მხარდამჭერებთან ერთად მოედნიდან დაიძრნენ ერევნის ქუჩების მიმართულებით. მათ მოთხოვნა კვლავ უცვლელია, ითხოვენ ნიკოლ ფაშინიანის გადადგომას და აპროტესტებენ პრემიერ-მინისტრის პოლიტიკას მთიანი ყარაბაღის დამოუკიდებლობის სტატუსთან დაკავშირებით. ჩვენ ვთხოვთ პრემიერ-მინისტრის ოფისს, რომ გაეკეთებინა კომენტარი ერევანში მიმდინარე საპროტესტო დემონსტრაციებზე, თუ კი ოპოზიციის ლიდერები აცხადებენ, რომ მათი დემონსტრაციები დღითი დღე მასშტაბით იზრდება და უფრო მეტი ხალხი ემატება საპროტესტო ტალღას, პრემიერ-მინისტრის ოფისში აცხადებენ, რომ ოპოზიციურ ძალას არ აქვს ისეთი მუხტი, რომელიც შეძლებს მთავრობის გადაყენებას. მათ ჩვენთან საუბარში ასევე განაცხადეს, რომ ოპოზიციამ უკვე სადა ერთხელ ანალოგიური ლოზუნგებით იგივე გასულ წელს 2021 წელს, რასაც მოჰყვა შემდეგ არჩევნები და ნიკოლ ფაშინიანის ხელახალი არჩევა. ოპოზიციას არ აქვს იმის ძალა, რომ საპროტესტო მუხტი შეინარჩუნოს და მიაღწიოს მთავრობის გადაყენების მიზანს. მათ არ აქვთ მხარდაჭერა. ისინი მაქსიმუმ 500-600 კაცის გამოყვანას ახერხებენ ერევანში. აღარაფერს უამბობ რეგიონებში, სადაც მათ მოსახლეობა წინააღმდეგობით ხვდება. ამ პროტესტის საქვეყნო მასშტაბით გაფართოება არ გამოუვათ. შემიძლია ვთქვა, რომ ოპოზიციამ უკვე კრახი განიცადა. რაც შეეხება მთიანი ყარაბაღის სტატუსზე მოლაპარაკებების პროცესს, პრემიერ-მინისტრს ამ მიმართულებით სამშვიდობო დღის წესრიგი აქვს და სურს მშვიდობა რეგიონში. Am demonstrațiებს ცალსახად აქვს პროგრესი. ხალხის განწყობაც შეიცვალა, მოსახლეობა დაიცვა. იყო მოსაზრება, თითქოს ხალხის პრიორიტეტი არ იყო არცახის სტატუსი და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება და ეს მთავრობაც ამით манипуლირებდა. Თუმცა ჩვენი ერისთვის ღირსება მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია არცახის სტატუსი. თავრობა, რომელიც ამას ვერ უზრუნველყოფს, უნდა წავიდეს. ფაშინიანი უნდა გადადგეს, რადგან იგივე რიცავს ჩვენი საზოგადოების ინტერესებს. ფაშინიანს აღარ აქვს სომეხის საზოგადოების მხარდაჭერა. Ოპოზიციის მხარდაჭერა კი დღითი დღე იზრდება. ერევანში მიმდინარე საპროტესტო დემონსტრაციები არის პოლიტიკური ბრძოლა ძალაუფლებისთვის. ასე შეაფასა პოლიტიკის ექსპერტმა ჯონი მელიქიანმა ჩვენთან საუბარში მიმდინარე პროცესები. მისი თქმით, ამ მიმდინარე დემონსტრაციების საფუძველი არის ოპოზიციური ძალის მხრიდან თავრობის მიერ გაკეთებული განცხადების თავისებური ინტერპრეტაცია, რითაც ისინი ერთგვარად манипуლირებენ მოსახლეობაზე. მიმდინარე დემონსტრაციების სტიმულად იქცა მთელი რიგი განცხადებები მთავრობის მხრიდან, რომელსაც ოპოზიციამ თავისი ინტერპრეტაცია მისცა. მოგეხსენებათ, არის მოლაპარაკების პროცესი საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე, სომხეთის და აზერბაიჯანის ლიდერების დონეზე. სომხეთის მთავრობას აქვს მშვიდობიანი დღის წესრიგი. აცხადებს, რომ სურს მშვიდობა რეგიონში და ემხრობა სამშვიდობო მოლაპარაკებებს აზერბაიჯანთან, რამაც მოლაპარაკებების მსვლელობის შედეგად საბოლოოდ უნდა გადაწყვიტოს მთიანი ყარაბაღის, ანუ არცახის ბედიც. ამიტომ ერთის მხრივ მკაცრი რიტორიკა გაისმა აზერბაიჯანის პრეზიდენტის მხრიდან, რომ ეს ყოველივე აზერბაიჯანის ტერიტორიაა. მეორეს მხრივ კი სომხეთში აცხადებენ, რომ ამ ტერიტორიის სტატუსის საკითხი ჯერ კიდევ ღია. წინა წლებთან განსხვავებით, ოფიციალური ერევანი წელს ამბობს, რომ უზრუნველყოფილი უნდა იყოს უსაფრთხოების გარანტიები და არცახის მოსახლეობის უფლებები უნდა იყოს დაცული. რამდენადაც ასე პირდაპირ არ უთქვამს მთავრობას, რომ არცახი არ იქნება აზერბაიჯანში, ამ ფაქტორს იყენებს ოპოზიცია და ამით ცდილობს ხალხის შემოკრებას. რასაც ახლა ვხედავთ, ეს არის სხვადასხვა ოპოზიციური პარტია, პოლიტიკური მოძრაობები, რომლებიც ცდილობენ გაერთიანდნენ პროტესტის მიზნით და მათი მოთხოვნა არის პრემიერ-მინისტრ ფაშინიანის გადადგომა. ამ ასპექტით გაგრძელდება ეს დემონსტრაციები. ამჟამად ჯერ ერევანსა და ბაქოს შორის გაფორმებული შეთანხმება არ არსებობს. მიმდინარეობს მოლაპარაკებები. მხარეთა შორის ხდება ამ შეთანხმების პუნქტების შეთავაზება. სომხეთის მთავრობამ განაცხადა, რომ ჩვენ თანახმოვართ აზერბაიჯანის შემოთავაზებაზე, მაგრამ არსებობს მაგრამ. ეს არის შემოთავაზებული პუნქტები: არცახის სტატუსი, არცახის რესპუბლიკის მოსახლეობის უფლებები. არის ის საკითხები, რომელსაც ერევანი მოლაპარაკებების ფარგლებში დაიცავს. წუთებში საპროტესტო მსვლელობიდან ანტისამთავრობო აქციის მონაწილეები კვლავ უფრუნდებიან ერევანში საფრანგეთის მოედანს. Ისინი განაგრძობენ საპროტესტო მიტინგს და როგორც ოპოზიციის ლიდერები აცხადებენ, აღნიშნული საპროტესტო მსვლელობები და მიტინგები გაგრძელდება მანამ, სანამ არ გადადგება სომხეთის პრემიერ-მინისტრი. Როგორც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, საპროტესტო მსვლელობიდან ოპოზიციის მხარდამჭერები უკვე დაბრუნდნენ, გაგრძელდება საკონცერტო პროგრამა და შემდეგ ოპოზიციის ლიდერები კვლავ მიმართავენ საკუთარ მხარდამჭერებს.